მე არ მინდა რუსეთი. შეთანთავთ. არ მინდა არც რუსი მინდა არც არანაირი. და ისე იტყოდა თვანაზი ისე იტყოდა რომში ვეტყოდი ხანდა ხან დედიო. გამფრინვარე ჩიც გავასწრებდა რუსის წვე როგორ დემეწევა და რას მიზავს. ეს ჰქონდა სულ. მეგემ რუსის წვის და მსხვერპლოს რუსის წვეას რა. არ მინდა ჯერუსეთი მე არ მინდა. მე ვარ აგვისტოს უში დაღუპულის თენგიზ ჭაღალიძის დედა. ზინა მამალაც. ცეთი ბავშვიც იყო, მაგრამ უყვარდა მუშაობა, ყველაფერი სულ. მეზობლებზე დახმარებას. მაგასაც ახერხებდნენ სასწრაფოს. ყველასა მაგიჩდებოდა სულ, დახმარება უყვარდა ყველას. გამოცხადა უმიწე იყვანეს ხათი. მაგრად გააჩვენეს, აგი ნამხლა რუსეთის არმიას. ეთმა გამოსაკაცრულოს სალონს ამხედრომ რა უკონა. მასობაში ჩამოვდა ამბავე და ოფის ამბავე. ჯორა ნაკნათ. ჩემი შვილობა მომდა ამატო. ქვეყნის შვილები დემ დეხობე. ჩამოაშვენა და გედა. ხო მაგ ვინახავს. უბო აგაგვახსნი ვერ წელი ყიამეთი გაფერე სამხედრო იყო. და რა დავას ოქლოდ კიდევ ვინ ჩ. ტკივილია დედა ფარარასი დაბო. რომ სახედა მენახა, ახლა ვიტყვიდა, რომ სამისი სახედა მენახა. მისი მომგიმარე სახედა მენახა. მე მგონი ასე მწარი არ იქნებოდა. მაჩმა ბლეივა ჩვენ საფლავი ყვაკ. ეგე მადლობა თავრობასაც. ეჯობერსაც ყველას ნებისმიერ თუ ვიმეს გულიშეთრია, მაგრამ ახლამდე პონტი გასამღურებ. გულია ბეარი გერვაძო ამ ნახევარ საქართველოს შეფნია და ჩამეყვანეს ლავროვის კალიშვილი და თბილისში აბოლდა ისიმა ჩვენ შენტო აგეთს შეშვილი ქართულ ხალხმაც პატრიოტიეც ბიჭო და თელი ამბავი და ახლა დაჟე კილიგზას და გავხსნათ სადაც მაგისტრალს აკეთებენ აგისრალი კეთდებოდა კინიზას და გააკეთა ჩამობარგუნდა რუსები აკეთა აბაც ამ კანცელებს ასე დაიგაში გასახლებენ და აბაც რა ეს ამ ფეილოდინ დღეს ლოდინში ვარ ესაც მელოდები ჩემშვილს საფი მისი პირი სახე რომ ადამიანახავს თვითონ დღეს ველოდები მე ჯე ჩემი სახლის კაი არ გადამიკეტია სალის კაი არ გადამიკეტე ველოდები სარჩაბძერის კრესტოში და ველოდები მის ლოდინში მივალ ასე 14 წელი თავდება უკრაინაში ომი დაიწყო ამ დაღუპლის ტყუპის სალი დაგვაშენყავს გათხოვილი და იმ ღამეს იქ ვიღავ ორი პომინუ დაიწყო უსრა დაღლა ტელევიზორში ომი გაკანებული ომი ახტი ცუდად დამეცკა თვალწინ ყველაფერი სულ. მეზობელი მეიყვარა და სკოლი გამოიძახეს. დღეშივე, დღესაც ახლა ხო ხულები, ლიბერალები ან მაგ ტირი, ამდენი დანაშაულო ხალხი დახოცეს. ყველა, ის გულიზა ამიც. ტკივა გული ის მომია, ეგერ ის მოკლე, ეგერ ის დაღუპე, ჩემი ტკივილი, ხანდახან ჩემი მავიწყდება ხანდახან დედი. რომ უცვენ ახლა ტელევიზია ჩემ მავიწყდება. კი ბატონო, მე თანახმოვარ. თანახმოვარ ევროკავშირის. არა, ეთავომა იგივა, შენი ყავ თანახმოვარ. ყველანად ხელს უწყობს რუსეთს, ჩვენ თავრობა და შენ მე ის. თუ კიდე ხარხმა გამოვდა მასიურად და რაც გამოხდა ისაა, მაშინ მიგიღებენ ევროკავშირს, თუ მიგიღეს. ტოა და რავიც უბრალოდ შეიძლება შეგენი გვაქანები ამის შემოდარე გულია და მოგიძლებ ამ რუსი ჩამოაკადა და ჩამოსულია და ნახევარი საქართველოს ნაკლია ქონა ოჯახები ბინები და ცხოვრობენ და შენ შეხედე თვალებში ნებისმიერ რუს კიდე აქეთ ვიღლებენ თვალებს და შინები რამდენ მაღაზიაში ამდენი მაღაზი კომპლექსი მოსულა და ტკივნეული, ჩემი ტკივილით რა. მე ვინ მიჯერებს, მაგას რა ჩამოშვიოდი, ჩემთვის მიჯერება, ვინმე რა, მიჯერებს. ტკივნეული, მე ჩვენი შვილები საფლავს თელავი.
სტავლის სასაფლაოს მათელა სვაფია. ასამოცდაცხრა კაცია დაღუპული, ასამოცდაცხრა. ათი გობლეთიდან არის მარტო. სახელმწიფოს დახმარება მართლა ძალიან დიდი იყო. დღესდღეობით რაც გვაქვს ახლა ჩვენ ოჯახი, თავში საფარი, ყველაფერი ამბიჭის წყალობით გვაქვს. ამიტომ რომ დავიკანდა მარტო ჩვენ კი არა ნახევარ ციხის ძირს ჩვენი წყალობით დაუმტკიცეს მიწები და ამიტომ რომ არ გამორჩეულიყო რადგან ამ ოჯახს დაუმტკიცეს ხოლმე რა დააშავეს და რაღაცა მიზნით რო არ წასულიყო ყველას გაუფრთნეს და დაუკანონეს მიწები. ეს მართლა დახმარდა. დღესაც კიდე ეხმარებიან, არ ვიწყებენ დედის დღეზე წლის თავზე. მაქსიმალური მხარდაჭერას კი უგრძნობთ ამ მხრივ, მაგრამ არის რაღაცა ნიუანსები, რასაც მართლა გვტკენს გულს. ეს უკვე პოლიტიკაა და ამაზე ჩვენ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ მის სახელს ჩრდილი არ მივაყანოთ და თუ საჭირო დარჩება მამა მთილი და მაზლი და მეუღლე კი არა, ჩვენ ქალებმაც გავიდეთ და დავდგეთ სამშობლოს სადარაჯოს. ამიტომ ამ ბიჭებმა გაწირეს, მართლა გაწირეს სისხლი. და მე ამაღვა მაგან აქვს. არ ვღალატა სამშობლოს არ გამოიქცა. ჩვენ მოღალატები არ ყავდა რაც მთავარი არც ერთი ბიჭი ვინურად მისდა ეცრა. შინდისელებიდან დაწყებული და ყველა ისე დაეცნენ რომ მართლა ბოლო წუთამდე სიბრძოლეს და სისხლის წვეთამდე სიბრძოლეს და თავიანთ სამშობლოსამდე. ისინი რომ არ ყოფილიყან დღეს შეიძლება გორი და თბილისიც ჩვენი არ ყოფილიყო და შეიძლება მოსულიყო ბოლომდე ეს სომი ისე არ დასრულებულიყო როგორც დასრულდა. ამ ბიჭების ხარჯზე გადაიარა ჩვენი დამოუკიდებლობას და ჩვენი ისაც და კი ჯერა რომ არ ვართ ბოლომდე დამოუკიდებელი და არ ვართ ბოლომდის თავისუფალი არის საშიშროებები, მაგრამ ის რაც გვაქვს მოპოვებული ის არ უნდა დავკარგოთ ამ საშიშროების გულისთვის, ხო? ნატო და ევროპა კავშირიდან უნდა გადმოვიღოთ კარგი. ძალიან დიდი გარანტია არის იმისა, რომ ჩვენი მშვიდობა შევინარჩუნოთ უბრალოდ. უბრალოდ ამას უნდა სწორი მიდგომა და სწორი პოლიტიკა. არა ისე რომ მე ჩემი ბიზნესი მაქვს და დავიცვა და ქვეყანა არა, ესე არ. სწორად უნდა მიუდგენ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენ უბრალო ხალხს არ შეგვეხება, თორე ჩვენ რომ შეგვეხებოდეს, ვიცით როგორ გზასაც აღმოჩნდეს.